არ ჯერა. მეტროზე მივიდივართ ბეთლემის ქოხის გადაღება გვინდა ექსპედიცია გვაქვს. თქვენზე ამბობენ რომ თქვენი ადამიანი მზანდებით ვიც ყველა სასწავლო მთაში სიარული. მათ შორის კი, მათ შორის ნიკა ლებანიძესაც კიო. გოსმა ვასწავლო ფრენა, ცოცვა, ხოხვა, სრიალი, კიტური, ყველაფერი და ჩემნაირი არის ბევრი და ეხლა ვიყავთ დამწყები თანსვლელები და ალაპირებენ მყინვარწვერზე ასვლას და ჩვენც შევუერთდებით. გეზი არის კიდე იქ მთავარი გმირი. გეზიც ესე მთაში ვინც დადის ყველა მიცის, არა შენ გეჭიროს. და ეხლა შეგიძლია ბოსს ელაპარაკო, მე გეზის ელაპარაკო. ლაპარაკი არციც არ უყვართ. შევატყვე. როგორი გუნდი არის? კარგი, აბსოლუტურად უნდა ზიარულია, დანარჩენი გამოჩნდება. აჰა, ესეც ჩვენი დამწყები მთასვლელები. 6 არის გამოუცდელი მთასვლელი, დანარჩენი ყველა არის სპორტული ჯგუფის წარმომადგენელი. ყველა მიემართება ჯერ მეტეოსკენ, მერე მიდიან მყინვარწვერზე. კი მინდა წამ მყინვარზე ასვლა, მაგრამ ჩვენ ცოტა სხვა გეგმა გვაქვს. ჩვენ გვინდა მათთან ერთად ავიდეთ მეტეოზე და მერე წავიდეთ ბეთლემის გამოქვაბულში. ვერასოდეს ვერ გაიგებთ რა მუღამი აქვს ამას. თუ თავად არ გააკეთებთ. რო დავდივარ, მარჯვნივ ვიყავარ. ისეთი ქარია. მოძრაობთ ძალიან კარგად, ცოტა ხანში გადავალთ საბერწეზე და ძალიან გვინდა ამაღამ მეტეოზე ასვლა, მაგრამ სავარაუდოდ დაგვაღამდება. მე ვიძახი რომ საბერწეზე დავჭრითო გეზი რჩება და სპორტული ჯგუფი გეზის ექსპედიციიდან მეტეოზე ადის და ჩვენ ვიქაჩევით მეტეოზე ასვლაზე. გიორგი მეუბნება რომ ნინუცა შეძლებსო. ნინუცა იძახის რომ შემიძლიაო და რეალურად რა არის ღმერთმა უწყის რა აგერ ვზივართ ქვასთან და ვისვენებთ. მე ვარ ის ადამიანი, ვისაც თავის დროზე ფეხბურთს ვერ თამაშობდი ეზოში და წრეში ბურთს ვერ თამაშობდი ეზოში, იმდენად ფიზიკურად სუსტი ვიყავი და ეს არის უბრალოდ მიიღე გადაწყვეტილება და შენ თავი მიაჩვიე დისციპლინას. პოდკასტი კი არ არის. გიო, რა სიტყვი? რავი, კარგად მოვდივართ. დაახლოებით ალბათ 1 საათი იქნება, ხო, რაც წამოვიდით. მეტი ხო და საბერწეზე დავრჩევით მგონია მე. მეტეოზე. მეტეოზე ავდივართ. 10,000 ლაიქი არ დაგავიწყოთ. თუ საბერწეზე დავრჩებით 10,000 ლაიქი, თუ დავრჩებით მეტეოზე 20,000 ლაიქი გჭირდება თქვენგან. მართლა. მივბოდიალოთ ჩვენთვის მთაში, ნელა, ყველა დაფიქრებული და ხედავთ ციცაბო მთაზე მოდის 2 წყვილი. არ ზურგჩანთით არაფრით. 1 წყვილი მოდის ნინუც. 2 ვთქვი? ხო. 2 ადამიანი და 1 წყვილი. გამარჯობა. თქვენი სახელი და გვარი? ხატია ნოდია. ხატია. ეს თქვენი გერმანელი? Boyfriend-ი. მე მქვია ლეო. ქართულად ლაპარაკო ბლეო. მეტეოზე ისე იყავით ვაშლი. მეტეოზე ალბათ მეტეოზე არ ვსვართ, აი აქამდე ვიყავით. ეხლა მოვბრუნდით პრინციპში 5 წუთის წინ. With the pineapple. That's with the Mountain gear. კი, ანუ ერთი წამ. Can you turn this around here? Which one is nicer? Всё, კაი, მოგწერეთ რომელი მოგწოთ. ანუ მოდიალობთ აქ მთაში. გამოიწ მიკროფონი. ჩვენი გვერდი ხო გამოიწერა? გამოვიწერეთ ჩვენი გვერდი და ამ წამს და ერთი სული მაქვს, როდის ჩავუყვები და ჩავთვალე. ისვენებთ აქ? 2 დღით, 3 დღით ჩამოვედით ყასბეგში, ისე თბილისში ვართ. აკაი, რა შანსი არის რომ მთაში მოსეირნო წყვილი შეგხვდეს? მართლა იმითი. ანანასი. ისე ხვდებიან, მაგრამ ანანასის ჩანთით მე ხო აქ ხო იცი გათრიფვა იცი რა, რომ დადიხარ ცოტა მიდიხარ და ვიფიქრე მეთქი ხა მელანდება.
ეხა არის 14 საათი და 45 წუთი. ჩვენ დავიძარით 12 საათსა და 20 წუთზე. დაახლოებით 2 საათნახევარია ვართ გზაში. ეხა განახებ უღრანი აღმართია ასავლელი. უღრანი აღმართი. თუ არ წავალთ გავიყინებით ნინოც. აღმართი ანახე რომ ხელა. წადი და ვანახე. არა, ეს წამანახე. ეს არის უღრანი აღმართი. ეს არის ჩემი ხო მიდის ხმა. ხო და ისე როგორ არის, ეგეთ სიტუაციაში ძალიან რომ ვიჭედები, პატარ-პატარაზე ვისვენებ და ვცდილობ რომ გადავაგარო და ვიცი რომ გადაგორდება. თითები გამეყინა მაგრა. ვარ იმოძრავებ გაგეყინებ. ხალხად მარებს ვაღაკითხო. ეძინება? დაიწყო მთა. დაიწყო დროს ტარება. ეს მახსოვს. უკვე ახლოს ვართ. ხმა ჩართულია? მაგრამ ჩვენ რომ ვიყავით ამდენი თოვლი არ იყო. ეხლა ძალიან დიდხანს მაგვიწია დიდ თოვლის სიარული. ნინუცას გაეყინა თვალები. ჩვენ ეხლა მოვედით უღელტეხილზე. და შეხედა ძალიან ცოტა დარჩა. აი იქა დეკა. დეკასთან შევისვენებთ. ეხლა ცოტა ხანი ცოტა დაბლა ჩავალს და ამოვისუნთქავთ, ხო? სულ აღმართი აღარა. და ღრუბელია ჯერ მყინვარი არ ჩანს. აქედან გადავარდნას არავის არ ურჩევ. მოდი ესე ვთქვათ, რომ ყოველთვის ადამიანი რაღაცას გადალახავ. მაგალითად, 3 დღე რომ თაში რომ მივიდივარ, ყველაზე მეტად რაზეც გული შემსწკივა, ის რომ ალბათ ლოგიკურად ხვდებით, რომ ვერ ბანაობ. ყველაზე დიდი ტკივილი აქაა, მაგრამ ნიკალებანიძე ყოველთვის მომხნევებს, რომ თაში ბაქტერიები არ არისო. ეგ სიბინძურად არ იცვლება. ეხა მოვდივართ ძალიან რთულ პირობებში, რეალურად ძალიან ცივი აქ ხარია, თოვლია, ზამთარია რა მოკლედ. და ერთხელ არ დაუწუწუნია, ისე იარა. ნუ შესვენებებით და თავის წესებით ყველაფერი საკაიფოდ და ერთხელ არ დაუწუწუნია, ერთადერთხელ თხოვა თასმის შეკუნა რა და რა ხდება ე? ძალიან მაგარი რაღაცა ხდება ეხლა. სულ ხო ამბობ რომ თაში. იარი რა ვეღარ დავდივარით ვერ გაიგე. არ წუწუნებ, მაგრამ უკეთესად კი არო. თაში ყველაზე კეთილშობილი ადამიანები არიან. იმიტომ რომ ერთ-ერთია ციბარი. ციბა რომელიც ჩამოვიდა და მითხრა ზურგ ჩანთას გამოგარწმეო და ვაი. აი ხედავ. ციბა შეაფასე. ძიმეა? წაიწევოდება. ჩაი? აუ. ოღონ ამათან შევისვენე და ჩვენ ვერ ზერდობთ. გეზისთან გვინდავს. ხო, გეზი ზემოთ წავიდა და მეც მე ნახეთ. ძალიან დიდი. ერთ წამ რა. თაში მე რაც დავაკვირდი. მოკლედ აი ადამიანს მაგრა უფრთხილდება, იმიტომ რომ აქ სულ ერთმანეთზე ხარ. ადამიანებს გააჩნია ნინო. ხო, ესე იგი მე კაი ადამიანები მხდება. წადია. დიდი სიამოვნებით. ესა emergency ქოხი. აგარეთ აწყობ ჩემნივთები. აქ ვალაგეთ ჩვენ რაღაცებს. და ესე ვაი და გზაში დაგიბნელ და აქ უნდა გაათენა. შეიძლება? აი მე. აქ სამზარეულო გვაქვს. სადაც კოხტა და კოპსია ძანდება ორიგინალური სენკუჩი ყველით, თაფლით და შავი პურით. შენ გიკეთებენ? დიახაც მიკეთებენ. შევზარეულის სახელი შემახსენეთ. ლევანი არის ჩვენი შევზარეული და აქ იცი რომ არის ადამიანი, რომელსაც სახელი ჯერ არ ვიცი და მალე გავიგებ,
რომელსაც პირველი ვლოგიდან ბოლო ვლოგამდე ყველაფერი აქ ნანახი ჩვენი. შენ რას ფიქრობ ჩვენ ვლოგებში? მაი ძალიან მომწონს მე თქვენი ვლოგები მართლა პირველი ვიდეოდან უყურებ რა მართლა. მადლობა იმპატრუ. საშვილო ხარ? აი არა. დადი ხარ? კი. მოგწონს? სათხარ აყო. ბიზნეს სპორტზე ვარ ნაყოფი, ჭაუხით ნაყოფი ვარ, ეხლა ბოლოს დამოუკიდებლად ვიყავით იკანაძეზე, ერთიანზე. არა, ეხლა მალე მოწავიდე კიდე. ზამთრის გასვლები? არა. გემაურო ფასი იყო. კი, კი. დედაშენი არ ხავს მაგიკავს. თავიდან კი, მე აღარ. რამდენი წლის ხარ როგორ კლასში ხარ? 16-ის ვარ და მე 11 კლასში ვარ. ბიძიკ, აი თავობა მოდის მთაში. ჩემ დროს ესეთები კი არ იყვნენ. მართლა აქ რა ხდებოდა ხოლმე ის შენი დედა აი შენი დედა აქედან არა აქედან უნდა წავ. ხო გაინტერესებს ჩაი აქ როგორ დამზადა ხო ამდენ წყალს ხო ვერ წყალი არსად არა ამიტომ თოვლი შემოგვაქვს თოვლს მე ვალღობთ ესე პატარა ქურაზე ჯამში ჩაიყრება ეხა თოვლი ეს თოვლი წამში გადაიქცევა სასმელ წყალად შეგიძლიათ ჩაიც დალიო და შეგიძლიათ წყალიც დალიო თან თუ შეგიყვარა და სენსში ჩაიბუდა მე თავს ვერ დაანებებ და ამაზე ძვირფასი არაფერი არ არის რა ოქროს ასოებით იწერება ცხოვრების დღიურში სტრიქონები და ლექსები და არის პოემები და იარეთ თაში მოკლედ აგიმართლეთ თაში იარეთ ფილად ჩაცმულები და იცოდეთ მარშრუტები და არასოდეს მარტო არ წაბოდიალდეთ ამდენი კაი ხალხი როა შეგიძლიათ მიწეროთ და ყველა გაგიყოლებთ. ეხლა ჩვენ წავიდეთ და ავიდეთ ბატონ გეზის გავესაუბროთ და გავარკვევთ. საერთოდ ცნობილი ფაქტია, რომ ნიკა ლებანიძეს და ბატონ გეზის მრავალწლიანი დაპირისპირება აქვს და თუ გაინტერესებთ რასთან დაკავშირებითაა ეს დაპირისპირება და რის გამო არის ესეთი მკლავ ჭიდი და ჭიდილი დაგველოდეთ. და მინდა გითხრათ, რომ კიდევ აი ესეთი მძაფრი აღქმები რომ გაგიძლიეროთ პრაქტიკულად უკვე დაბნელდა. და ღამე უნდა ვიაროთ. ფანჯარა არ აქვს ამაში. ბნელდება. ბნელდება. ბლოკბასტერის ფილმში მგონია ჩემი თავი. და შეგრძნების დონეზე ძალიან მადლიერი ვარ ჩემი თავის, იმიტომ რომ არ წუწუნებ და გაგიკვირდებათ და ამ ყველაფრისგან სიამოვნებას ვიღებ. აქ არის ესე ორი შალე ალპური, სადაც ერთი არის ალტიჰატი, მეორე დეკა და ამ შალეებთან არის პატარა ქუხები, სადაც იმ შემთხვევაში თუ ემერჯენსი ამბავია გაჭირვებაა დაგაღამდათ ამინდი გაგიფუშტათ უბრალოდ შეგიძლიათ შეხვიდეთ და ღამე გაათიოთ მე ხა თეთრი ღვინო რომ მქონდეს თეთრ ღვინოსაც დავლევდი გადასარევად სათხარ ეხა ვართ ქოხში რო ვამბობდით. გახსოვთ ბოლოს რო გავჩერდით მე და თქვენ მე ფილმის გმირი ვიყავი. ქარი მიბერებდო თვალში, ცოტა თოვლი მეყრებოდა, ვფიქრობდი წარსულზე, მომავალზე და ყურში ჩამესმოდა დრამატული რომელიღაცა გოიმური მუსიკა ჰოლივუდური ბლოკბასტერიდან. მაგრამ თქვენ და საუბედურო და სააბედნიეროდ გადავრჩით, ამობოდიოდით. ოღონდ ჯერ ხო და მაცადე ეს ხო 7 თვიანია. მოკლედ ბატონ გეზის და ნიკა ლებანიძეს შორის წლებია მიმდინარეობს დაპირისპირება. ოღონდ არ ვხუმრობ. ანუ ბატონ გეზის სანამ განვიცნობდი, მანამდე ვიცოდი, რომ აქა სერიოზული ბატონი ხო კარგი, ბატონი კაი გეზი. დიდი დაპირისპირება. ხა რაში მდგომარეობს ეს ამბავი? შეჯიბრია აქ. ხო, ყველა მე წავაგე. ხო, ვინ რამდენჯერ ავიდოდა მყინვარზე. თავის დროზე ნიკას ჰქონდა რეკორდი 114. ან გეზის ჰქონდა რეკორდი 114. მოკლედ, ერთ ასვლაზე ჭიდაობდნენ ძალიან დიდხანს და დღემდე ვერ გაიგვა ვინ ავიდა ყველაზე მეტჯერ მყინვარზე. მაგრამ მეგონი ამასობაში ახალგაზრდები დაგეწიან და ორივეს გადაგასწრეს. აი, გიორგი გადაგასწროს. აკე გიორგიმ გადაგასწროს. გადაგასწროს აი, გადასწრებული. დრომა აქ რა. რამდენი ხარ გიო? არ ვიცი, მაგრამ 100-მდე იქნები. 100-მდე ხარ. თქვენ რამდენი? მე 140.
ასმა ზუსტად 150. 115 ზოა გაყინული. 115 ზოა. გეზი არ მithulis ერთს. ნიკამ ჯობდა ყველაფერში, უფრო ჩემზე მაგრა დადიოდა. მეთქი ამაში მაინც ვაჯობა, მეთქი ამ პრიმერზე ასწავლე და მაგიტომ დავიწყეთ ის ბაში, თორე ჩემზე მაგარი იყო 7000-იანებზეც იყო 10000-იანებზეც რაღაც და მეთქი ამაში მაინც მოუგო მეთქი და მაგიტომ გამოვიდა ეს რა ქვია. ბავშვობა გავიხსენე რა, ადრე ვიყავით ხოლმე ზუსტად ესე. რა ხდება? ბავშვებმა დაიძინეს. იმენა 7 ჯუჯას მაიტი არის. აი ესე იძინებენ თაში. და მე ამიტომ არის ხოლმე რომ ეს ურთიერთობა რაც არის მთის რომელიც უწყვეტი არის და სულ მუდამ არის მთელი ცხოვრების განმავლობაში. ერთი ის გამაგებინა. გამოჩუმე? აბა ხელი დაგვიქნიეთ ბავშვებო. ეხლა არის 10-ის ნახევარი და ჩვენთან უკვე უკუნითი ღამე არის. როგორ ხარ? ჭკუად მყოფელი ადამიანი საკუთარ თავს ესეთ დისკომფორტებს რატო უქმნის ასეთი ხალისით? ის რომანტიკა ეს არის. მე გახსენდება, მე აფასებ კომფორტს უფრო და ხო, სხვათა შორის მე რომ ვაფასებ თითოეულ ჩემ დღეს კომფორტში და სიმყუდროებში, ესე არასოდეს არ დამიფასებია. გიო საძინებელი არის სკამებისგან შედგენილი მოყევი. მოკლედ აქ შემოვეკედრეთ ბავშვებს, თორე ძალიან კარგად იყვნენ განაწილებულები რა. ოდა ეხა ძილინებისა და ხვალ შევხვდებით იმაზე რა ეს ქვია. ჩავიდო ის ბეთლემი ხატში, ჩაიდე. ხო, ანუ დაახვიე ხა, თავკუ შემოვიდეთ, ბალიშად იხმარ. ხო, ესეთი ამბავია, თუ გინდა რომ თბილად დაგხვდეს 60 დილას ზიზიად შენი, რა ქვია, თერმო და ასე შემდეგ, უნდა თავთან დაიდო და სიახლოვე გქონდა და გააცხოვ. აჰა. ქუდი დავიხუროთ. აბა, ბედნიერი შობა ახალი წელი თქვენ. გეზი რა სიტყვება დღევანდელ დღეს? გაუმარჯო საქართველოს. ერთ ღამეში ჩადგა ქარი, გამოვიდა მზე და ეხა იდეალური პირობებია იმისთვის რომ ავიდეთ მეტეოზე. აქ ნინუცო კიჭერი ჭინებდა წეღან, მაგრამ სინამდვილეში საფახა უგოხ ბევრი და მეტეოზე მაინც ავიდეთ სულაყეთში. რომ არ არის ადვილი. გიორგი, როგორ ხარ აბა? მაგრა. ამიჯი მაგრა გაგუხა, ხო? ხო, რავი კი. ძალიან კაი ამინდია. კარგად მოვდივართ და 2 საათ ნახევარში ალბათ ეს უნდა ავიდეთ, ხო? ნინუცაც ხოძია მე მგონი რა. ნინუცა კარგად მოდის, ხო? როგორ დაიკლო მყინვარბაო რა. მე უფრო ადრე დავიწყე, გიომ ცოტა უფრო ჩემს მერე რა. ასაკიდან გამომდინარე და გიოსაც ახსოვს ეს
ადგილი როგორ სხვანაირი იყო და მე ხო მახსოვს. მაგრა ხო შეცვლილი? ძალიან მაგრა, მე რაც მახსოვს, ალბათ 50 მეტრი მინიმუმ არის დაკლებული რა. ყველაზე ცოტა და რაც ყველაზე ცუდია, აი ვანახებ რა იქეთ გავალ. შეგახედებთ ახლა რაშია საქმე, რაც ყველაზე ცუდია. მყინვარი კი იმით კი არ კლებულობს, რა ქვია. წამოგიო. სიგრძეში. სიგანეშიც კლებულობს და სიღრმეშიც და შესაბამისად მთლიანად ყინულის მასა პატარავდება რა, რაც ძალიან დამაზიანებელი რა, ნუ სხვა გზა არ არის, რაც არის ეს არის რა. აი მაგალითად ეხა კადრში რასაც ხედავთ, ხო? აი ეს ტერიტორია მთლიანად აი აქ იყო ყინული. მე პირადად მახსოვს ეს, რომ აქ იყო ყინული და სადღაც აი აქედან ვიწყებდით ესე ამოსვლას და აი აქ ყინულზე ავდიოდით ხოლმე. აი ის კლდეები საერთოდ არ ჩანდა. გიო, ის საერთოდ არ ჩანდა. დედასპიცა გამოჩნდა ალბათ 3 წლის წინ რა? გამოჩნდა. 2 წლის წინ, 3 წლის წინ. ნინუც ყინულის გამოქვაბულში გინდა შესვლა? ოღონდ მარტო შენ შედი. შევა ეს ესეთი გიჟია. ეხლა ვართ 3200 მეტრზე, აქედან იწყება გერგეტის მყინვარი. დაახლოებით 2 საათნახევარი გვინდა მეტეომდე, ცოტა თოვლია მყინვარზე, ცოტა ფეხი ჩაგვივარდება, ცოტა საკვალი იქნება და დაახლოებით 2 საათნახევარში ავარ. ზაფხულში აქ რა ვიცი ხენებიც ამოდიან და ძალიან ბევრი ხალხი დადის, მაგრამ ეხლა მარტო ჩვენ ვართ. თოვლი არის მეტი, ეხლა დღე არის ნაკლები, უფრო ადვილად გიღამდება, უფრო ცივა და რა ვიცი. გია ყავაც ეძებს ცოლს. არ ვიცი. ჩვენ ვეძებთ. ოჩაღრინუს 1 საათი დაგვრჩა გადაბოღბამდე. ვაი, ჩვენი რა ხდება? აი ჩვენ საყვარელი ბოღმა ესე უნდა ავიდეთ მე ესე და მე აქ. რამდენი გონია დაგჭირდება? აქედან 2 საათი. კიდე 2 საათი. ესე თույლი კიდე თუ უფრო საფათებული საათი. ეს ჩქარებდა. ჩემი ბრალია გიორგის რო არ დაუჯერე. თქვენ ახლა დახავთ სპეციალურ ნომერს. როგორ უნდა იხოხო მუხლებით, როცა არ გაქვს წრიაპი? არა, როცა გაქვს წრიაპი და ნიკას ეზარება რომ ჩავიცვათ. არ წრიალებ. არ სრიალებს თუ სრიალებს? ვე. ხოხვითაც. აჰა. ჯოხი. მუხლები არ დავიზიანო. არაფერს არ დაიზიანე. საჯდომი ჩობინა. დაი. გასრიალდნენ ხელიობანი. მად ვერადგებე საკუნა ამის შეუძლია. ხო დავახსოვდი ცოტა. და გეციება ჩამოვა თქო გითხარი? აუ რა ბიჭი. აი ჩამოვიდა. ცივა. ეს ადამიანი. ეს არის მთა. ახალგაზრდებმა შეიძლება ვერ გაიგონ.
მაგრამ ადრე იყო ტრადიცია რა, ამდენი ხალხი არ დადიოდა. ესა ბოღმა. და მეტეოდა რომ დავინახავდით ვინმე ადამიანს, რომელიც მყინვარზე გადმოდიოდა, აი ესეთი მორალური ვალდებულება ქონდა შინაგანი რომ მაგალითად ჩემნაირი გაჭირვებული. აი ჩემნაირი შეჭირვებული. ხო, რომ ჩამოდიოდით და ვეხმარებოდით და ეხლა სამწუხაროდ დარღვეულია, თუმცა აგერ ოლდსკულის წარმომადგენელი ოღონდ ახალგაზრდა არის რა. მე მთაში სიარული ნიკასთან ერთად ვისწავლე და გიოსთან ერთად და ასე რომ ხო და ესე მოიქეცით ხოლმე, როცა ადამიანს აღმართი დაინახავ და თქვენ დასვენებულები ხართ, ჩადით და მიეხმარით მადლია რა. ავეთ და აგერ გამოისუნთ, გაიღიმე, დადიო და იძინა გზადეთ. ნინს რა ბედი გაქისე რა. შობას მეცეთ ვერა. წუთი დარჩა. და სამშვიდობოზე ვარ. კარგად ვარ. ახალგაზრდა თანხმობების შეკრება არის და გეზი და ბოსი ჩვენ მეგობრები არიან ხელმძღვანელები ამ შეკრების. ეხლა ზიანში შტაბში და ბირჯაობენ, აპირებენ ამაღამ გასვლას მთაზე. ეს ჩვენი ნაცნობი შტაბი. ამა ბირჯა. ნინუცა უკვე მოშინაურდა. აჰა. აი, გეზი აგერ. რა შვებ გეზი? შვილობით ამოვედით, ეს თავარია ყველა. გოს. შენ? ამათ არ უყურთ ლაპარაკი, რა საკეთებ? ტელეფონში ხო, მაგრამ რა გინდათ, რა შვებით, აგ რა გინდათ? ყვალე გავიდეთ ყვალა ამინისა. არ უყურთ ამათ ლაპარაკი. თაზი გადიხარ? ყვალე ამედის მიხედვით გავად. ამ თაზე ან საბარიშოთ. ორი ვარიანტი. ამ თაზე გავად, ამ აი, მე და გიო წავთ ალბათ ბეთლემის სამოყვაბულში. და ნინუც არ დაგიტოვოთ აქ, ოღონდ არ წამოყვებას აქი ბოჟი. კი ბატონო. ჩვენ გვაწყობს. მე გადასა. ჩემი პიურე რო დაგავალე გამიკეთებული. კი. შაშა რომ მივლიდი. წელს ვერ გავიგე აღარ ეს უკვე შენი დადიხარ. არაფერი ჩემს მე არ დავდივარ. მე ვარ ნაზი, სუსტი და მჭირდება აუცილებლად მოვლა. კაი, შენ მე რამდენით ხარ აქ? ზამთრის პირველი, ჯამში მეოთხე მყინვარი. ზბორებზე? ზბორებით გეზისთან. გეზისთან. სულ გეზის დაყვები? აუცილებლად. ვაი, ხედავ, შენს გეზისთან უნდა იარო. გეზი ვიარო შენთან. არე, ირაკლია ხელმძღვანელია. ანუ გეზი მარაღო. იარე. თავარმა იარეო. შენ ნუგონია რა რაღაცა საუბრება. ხოლმე აქეთ არიან ჩვენი მეგობრები. აც გარდაცვლილი ძმები, რომლებიც აღარ არიან ჩვენს გვერდით და ესე გამოიყურება ჩვენი შტაბი. გონია რომ ყველა თავის ფას იპოვეს თავის თავში რა. უბრალოდ მე რამდენად განავითარებს ამ სიყვარულს გულში, იმაზეა დამოკიდებული. ვინ ხართ, რა ხართ, აქ რა გინდათ ვაფშე? აი, ამოვიდეთ დამხვდა ხალხი რა. ვიცი რომ გეზის. მე დავიწყო. მე ვარ ლევან ციბაძე. მიყვარს მთაში სიარული. იმაზე გაცილებით მეტად ვიდრე სხვებს უყვართ ხოლმე. რავი, ამოვეთ ორწვერის სამიანი და მყინვარწვერის სამიანი უნდა ვიაროთ ეგეთი. სირთულე. ნუ აი კაცი ჩანს იქით და იქით პირდაპირ მარშრუტები, არა კლასიკური მარშრუტი, რომელზეც ტურისტები დადიან. რავი, ნახოთ ამიდები თუ იქნება, ყველაფერი კარგად იქნება.
მე ვარ გეიზისთან ზბორზე, მე კლასიკურ მარშრუტზე ვარ, ვინაიდან ჩემი პირველი ზამთრის მყინვარია. ვაპირებ ორიანზე, ანუ ორიანის სირთულის მარშრუტს, რომელიც არის კლასიკური მყინვარწვერის მარშრუტი. იმედი მაქვს, რომ ამინდი დაგვაცდის და ავალთ და დავბრუნდებით უსაფრთხოდ და ბედნიერები და დაღლილები, მაგრამ სასიამოვნო დაღლილები. მთა მიყვარს ძალიან. ხალხი კითხულობს, ვერ ხვდება ხა რო უყურებს, იბნევიან, რატო წვალობს ეს ხალხიო ძირითადად ამას კითხულობენ და ალბათ მთაში ყველა რაღაც კონკრეტულს პოულობთ, ვიტყოდი, საკუთარ თავშიც, სხვებშიც, რაღაც ახალს ვიგებთ. და ეს მთლიანი პროცესი არის ყველაზე საინტერესო ჩემთვის პირადად. არა ის რომ მხოლოდ მწვერვალზე ავიდე და ფეხი დავდგა და თქვა რომ აი აქ ვიყავი, არამედ აი ის მთლიანი პროცესი დაღლილობის, სტრესის, ტკივილის, მაგრამ შემდეგ მაგ ყველაფერს რაც ის რაღაც დადებითად რაც მავსებს ის გრძნობები და ემოციები, რაც იმ პროცესს მოყვება. ამიტომ მეც ვერაფერს ვერ დავუმატებ. მართლაც რომ ყველამ ინდივიდუალურად უნდა განიცადოს ის მთის გამოცდილება და თვითონ უნდა ნახოს რა ხდება აქ და გაიგოს თვითონ რისი მიღება შეუძლია აქედან. რეალურად ხშირადაა ეგრე, რომ ერთი მღერის მეორე ლექსებს ამბობს. მესამე სადღიგრძელოს. ანუ ხან უფრო ისა გაქვს, რა ქვია, განვითარებული. უფრო მეტი ადამიანი მღერის და ცეკვების ხანდახან. ეხლა გაითვალისწინოთ რომ ხალხისთვის არის შობა. რა არ უნდა მიულოცოთ? ერთი ლექსი რა ქვია, შენ უნდა გვითხრა, მოგვიწყვენი ერთი. მე სადიძელო მაისაფი რა ვე. სადიძელო რა. აი სადიძელო. ლექს ვიტყვი. სადაც ისა, რატის ლექს ვიტყვი. რატის აბაბისი მამაშენის ლექსი რა თქვა ეხა. აძვერი ხეზე კენ წეროზე სხვენზე აძვერი. გული გისკდება შეიძლება ჩანს მყინვარწვერი. როგორც ჰაერში გაკიდული თოვლის ბაღი და როგორც ნიღაბი აღებული ღმერთის სახიდან ჩანს მყინვარწვერი. ცის სიღრმეში გამოყვანილი, როგორც ტაძარი, როგორც ლოცვა, როგორც ყვავილი. უკან დახევით ფეხის თითის წვერზე აწევით, როგორც ფარულის გაცხადება ჩანს მყინვარწვერი. კაი, შენ გითხარი რატო დაიწყე? შენიერი. მე დავიწყე, მამაჭემმა დაიწყო. სკელი მომკიდა და მთაში ჩემი ზერული ეგრე დაიწყო და მე რაღაცნაირად შეყვა რომანტიკა. და რაღაცა როგორც ჩემი და მამის ზერული იყო, მე გახდა რაღაცა ჩემი ინდივიდუალური და ჯერ იყო თხილამური, მე სკიტური და ეხლა წამოვედი ალპინიზმისკენ. და ასე. მე გეზი მომკიდა ხედი. დიდ ავიაციაში მოხდა. დიდ ავიაციაში. გეზის ავიაციაში. გეზი, შენ როგორ დაიწყე მთაში სიარული? მე წამიყვანა მეგობარმა უშპის ძირას. და იზდებიო და დამტოვეს ერთი კვირა მარტო და ეს გადარჩენაზე ზრუნავდი. წამიყვანა თვითონ წავიდნენ უშპაზე, ლევან ჩიქოლმა წამიყვანა და მე დამტოვეს უშპის ძირას. უკაცრიელად ესე მარტო ვიყავი და ორი დღით უნდა დავეტოვებინა მარტო და რაღაც მოხდა და ერთი კვირა ვიყავი მარტო. სანამ ნიკა არ არის ჩვენთან, ნიკა სად გაიცანი და როგორი იყო? ქონდა თუ არა თავზე თმა პირველი კითხვა ეგა? ნიკა გავიცანი ბოტანიკურ ბაღში, თავიდანვე მონდომებული და ესა, მაგრამ ცოტა ქონდა. მე მქონდა. მაგრამ ისე სწრაფად აკრიფა და ისე სწრაფად გახდა წამყვანი თასვლელი, რომ ვერც წარმოიდგენს. უცბად ერთ წელიწადში, წელიწად ნახევარში უკვე უმაღლეს იმებზე დადიოდა კატეგორიებზე და ძალიან ის იყო პერსპექტიული ახალგაზრდა. მითხარი და შეჯიბრზე მომიყევი თქვენ შეჯიბრზე. არა, ეს უბრალოდ მეგობრული შეჯიბრია, თორე არავის არ ვეჯიბრებით. უბრალოდ ყველაფერში მიდოდა ნიკა რა ქვია, 7000-იანებში, 8000-იანებში და მეთქი ამაში მაინც მოგიგო მეთქი და გაგისწრო მეთქი და მაგიტომ ხუმრობით და. და რაკედი. ეხლა გაასწარი ხო არა? ეხლა აღარ ცალია, აბა მიდის თქვენთან ერთად მოდის ვეღარ დადის იმდეს თაში და გადავასწარე ეხლა და მაგრამ არ მეწყინება თუ გადამასწრებს, ახეთ თუ გადამასწრებს არ მეწყინება. 140-ზე ხო? ეხლა ვარ ზუსტად 140-ზე და 140-ზე ასე. ყინორწვერზე ხო 140-ჯერ ასე. 140-ჯერ ასე. შენ რამდენჯერ ხარ ასული? 115. ჰა? 115. აბა 14-იო? 15. აი ეს ავიწნება ხოლმე და ესე ავიწნება და ესე უმატებს ხან ერთს ან ორს ესე მიუმატებს და მე ვჭუბობ ხოლმე მაგიდან. ეგ არის 15 არის. უნიკალური ადამიანია, ეს არის ისტორიული ადამიანი. იმიტომ რომ აი აქ თაობები ამან მასწავლა. მე ვასწავლე ლევანჩიკას, ვასწავლე იმას. გადადის ეს თაობებს გადადის. თან მაგარჯანზეა პახო. მეც ამის მოსწავლე, ნიკას ამის მოსწავლეა. ყველა თელი დაქევარი საქართველოს ეგრის მოსწავლეები ვარ და ეგრის გაუმარჯოს. და მაშინ თაიზო მარტო რედაქტორს მაშინ ამოვიდა იმ ტრიმეჩკებით და იქ გაიცანი.
არ მოყევი ასე. აუ რაღაცა კაი ისტორიას არ ყვება. რაღაცა ისტორიული დარჩეს რა. ხო. რომელ წელს წახვედი პირველ ფაქტორის? 98. თქვენ დედა მე 86-ში დავიბადე. და შენ ახლა ინტერვიუში წერი ადამიანის შენ დავადებიდან 1 წელიწადში დაიწყო გაშიშველი. ანუ ეხა ისტორიული მომენტების 98-ში ანუ თქვენ დადიხართ 38 წელია მთაში. რამდენი თავყავთ გაზდები. საყურეებით რო ვარ აქ ამოსული ამჯერა საკუთარი თავის დროებით. მეტეოდან როგორ ხედავ იცით აი ინსტაგრამზე რო იჩითება ხოლმე აი თვალები უცრემლიანი აქვს ვიღაცა ნახებს და მე რომ მიატრიალებენ და ზერო ამოდის თუ რაღაცა ეგრე აქაც არ ვიცი მართლა ტირილი გინდება ისეთი სილამაზე არის რა არ ვიცი არც ერთი სიტყვა არ ეყოფა იმ სილამაზეს რასაც უყურებ აი ხმაც კანკალებს იმდენად მაგარია მართლა ძამაკა აი რო გითხარით წეღან იმაზე ინსტაგრამზე მეთქი ვიღაცები რო იჩითებიან თვალწრემლიანები და მე კამერას რო ატრიალებენ აგერა ეს შვება მაგას გამომარჩი არ შვები მაგას ცოტა შეგაწუხებ კონტრაბიუსი ვორგა გუშინ გახსოვთ მე რომ ბლუყუნებდი მე არ ვიცი სერია მე რომ ბლუყუნებდი რომ არ ვიცი მეთქი ის რა აკლიმატიზაცია გუშინ წაქცეული ალბათ ვნახეთ ხო აკლიმატიზაცია რა არის რო აუხსნათ შეგვება მეტი არაფერი შეგვება მაგრამ რა მოსდის ხელს სტანდარტულად ის მთლიანობაში ძალიან მარტივი რაღაცა არის ანუ თქვენი ჩვეულებრივი გარემოდან როცა გამოდიხართ სხვა გარემოში სიტყვაზე სხვა ტემპერატურული რეჟიმია ჟანგბადის რაოდენობაა ნაკლები ადამიანის გონება სხვანაირად იწყებს მუშაობას ნიშნები არის ხოლმე ძალიან მარტივი შენელება კოორდინაცია გერუღებად ფოთლის აღება გინდა და აცე გეზალი ჩვეულებრივი რაღაცა ადამიანის ორგანიზმში ჭირდება რომ ერთი მეტაბოლიზმიდან მეორეზე გადაეწყოს თვითონვე გადაანაწილოს რაღაცა უპირატესობები სადმე სისხლი მიაწოდოს ორგანიზმს სად რაღაცა და რაც თავარია უნდა ეცადოთ რომ ამ დროს ცოტათი მოძრაობდეთ ცოტათი ჭამდეთ სითხეს უნდა იღებდეთ და უიმედე და რაც ცოტა თავარია გული მინდის დავწექი დავიძინე არ შველის რა ხდება აქ თქვენ ყავთ წამოყვანილი სპორტული და მოყვარულთა ჯგუფი ეხლა დაგიმაგროთ თორე აი ეს ხელი მე გამეყინე მე მოგატყვი სპორტული ჯგუფი არის მაგრამ არა მოყვარულთა ჯგუფს ესე ვერ დაარქმევ ეს არის თანსულთა გაერთიანებული ფედერაციის პროექტი თანსულთა სკოლა ძალიან ბევრი ვინ ჩვენ გვიყურებს უნდა თაში სიარული აი როგორ შეიძლება თქვენ მოგმართონ და მაგალითად თქვენთან დაიწყონ ჩაბარება როგორ ხდება სად მიდიან როგორ ხვდებიან შერჩევა როგორ მიდის ღია კონკურსის წესი არის ხოლმე ანუ თანსულთა გაერთიანებული ფედერაციის ეს თანსულთა სკოლა აცხადებს ხოლმე იღებას ხო და იწყება ამ ადამიანებთან გასაუბრებით რა პრინციპში ცოტა რთულია ეგ იმიტომ რომ რაც მე მახსოვს ახლა გაზაფხულის შეკრებას რომ ავზადებდით 500 განაცხადი იყო და ამ 500-დან მარტო 50-ის დაკმაყოფილება შევძელით. ხო ჩვენ სანამ სადმე წავიდოდით რა ვიცი ესე შენგან ბატიკი მინდა შენგან კურტკა მინდა უი შენ ის წრიაპი ქონია ამ წრიაპს წვირი არ აქვს და ვიცი ვის აქვს ამის ნაირი წვირები იმას გამოვარტმე ესე კოცი ვიდი აკროვებდით კრებდით და აუ მე რა მახსოვს ზვავი წამოვიდა ერთხელ და მაგ დროს ზურგჩანთან უნდა გადავა გაიქცე რა ვარ დაგეწიოს ან მოყვია რაღაცა და ზურგჩანთებს არ ვაგდებდით იმიტომ ნათხვარი რაღაცები ქონდა შიგნით ამას როგორ დავტოვებ ახლა სიტყვაზე ვამბობ ახლა რომ ახალ მარშრუტებს დადიან, რომელიც ახალი მარშრუტებია, ეს პრაქტიკულად წარმოუდგენელი იყო, ხო? ამაში ძალიან ბევრი ისიც არის, რომ აი ძალიან დაიხეცა, თქვა აღჭურვილობა. მაგრამ თავარი ხო მაინც მოტივაციაა რა, ბატინგი თავისი თაზე არ არის, ადამიანს თუ არ აწვია ის მოტივირებულად. ხო, ადამიანს რომელსაც თაზე ასვლა უნდა, იმის გავლა უნდა და მე ის მოძებნის რაღაც საშუალებას, რომ ესეთი ბატინგი კი არა, ისეთი ბატინგი იქნება და მაშინ გაივლის. აი ჩემი თაობის ადამიანებიდან, ვინც აი 87-ში დავიწყე მეთქი, ხო? აი ეს 90-იანები პირობითად 100 კაციდან
გადალახა და მთამსვლელობა გააგრძელა 10-მა 15-მა. ეგ გულდასაწყვეტი იყო, მაგრამ ცხოვრება რა, არავის არ ძალიან თავისთავისთვის, როცა ქშია სახში ეს არის. იმიტომ რთული ეს მიმდინარეობა რა, მარტო თასიერული ხო არა? საზრუნავი არ გაკლია რა. უნდა დატოვო რაღაც. ძალიან ძნელია, უამრავი ადამიანი დადის კონტაში. და მიუხედავად ამისა, არჩილ ბადრიაშვილმა და გიორგი ტეპნაძემ ისეთი მარშრუტი იპოვეს და ისე გაიარეს, რომ ოქროს ტერაყინი დაიმსახურა. ამაზე კარგი რა უნდა იყოს. და დღეს სხვა პრობლემა მარტო გავლა არ არის, პოვნაც გინდა რა. დეფიციტი რომ არ იყოს გავლილი ეს გზა. ნუ თუ არიცით რა არის ოქროს წერაყინი, ჩათვალეთ დასვლელების სამყაროში, ეს არის ოსკარი. ეხლა თოლს მიყვარს აქაურობა წუთში ერთხელ იცვლება ამინდი. მოკლედ ეხლა ბიჭები მიდიან რისთვისაც ჩამოვედით აქ სინამდვილეში კი მოდი აქეთ რისთვისაც ჩამოვედით აქ ჩვენი ძალიან დიდი სურვილი იყო რომ თქვენთვის გვეჩვენებინა ბეთლემის გამოქვაბული რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი აქ და რატომ არის ეს ადგილი ესეც მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ აქ განდეგილი ცხოვრობდა რა. ილია ჭავჭავაძემ დაწერა განდეგილი სწორედ შთაგონებული ამ ადგილით და თან აქ არის კიდე ნაბერალები, აქ მთელი ის იყო რა ქვია, სისტემა იყო რა, ანუ მონასტერი იყო პატარა, მერე ქვევით კიდე სალოცავები და სამებიდან, გერგეტის სამებიდან დაწყებული, ალბათ აქ სულ რაღაცა მოღვაწეობა მიდიოდა და ბოლო წერტილი 4000 მეტრი. 4-ია ხო გიო? ცოტა მეტია. ხო, 4000 რა. აი ვერც კი ვუშვებ როგორ ცხოვრობენ იქ ადამიანები. ბიჭებმა თავის დროზე ისექნეს რომ აი მამაები რო ცადიოდნენ მარტივად ასულიყვნენ მამები და ეხლა რაც ნახეთ ცოტა დანგრეული ჩანს და ძალიან არ გვინდა რომ ეს რაც ჩვენ ნახეთ გამართლდეს რა. გლობალური დათმობაა რომ უკვე ინგრევა რა ყველაფერი ადრე რომ მარტივად ადიოდი ეხლა ვეღარ ადიხარ და საშიშროება ანუ რისკები არის რა მოკლედ და ადგილზე ვნახავთ რა. მე იმიტომ არ მივიდორო რადგანაც მონასტერია და რადგანაც განდეგილის მონასტერია ხო არ არის მიღებული რომ და გამომდინარე და ეს ლეგენდაც არის და ეს ტრადიცია არის რომ მაინც ქალები არ შეიძლება მანდ რა. და ჩვენ პადუსცემთ ტრადიციებს რა და მიყვებით. აბა თქვენიცით მალე დაბრუნდით. აბა შენიც მე აქ ვჩები. ემან რამე ხიფათი მარცხი არ მოგივიდეს ნინო. კარგად ნინოც. ქათმები თის. აი ეგერ კიდე ნახე. აუ აქ ნახე რამდენი. აი აგე. გადმოვიდით ახლა ბეთლემის ბილიკზე. ოღონდ ეს ბილიკი უკვე ძალიან საშიში გახდა, რადგან ამ გლობალურ დათმობის შედეგად სულ ინგრევა ეს კლდეები და შეიძლება რაღაცა დაგვეცეს რა. და ამიტომ ეხლა ვცდილობთ გადავიდეთ ცოტა სხვა ადგილას და იქედან შევიდეთ მერე ნაბერალებზე, რომელიც ასევე ახლოს არის ბეთლემის გამოქვაბულთან. ამინდით გაგვიფუჭდა, მაგრამ მე და გიო მაქსიმუმს გავაკეთებთ, რომ მივიდეთ ბეთლემზე. ეს თავლი არ გვაწყობს. ხო, შეიძლება ვერ მივაგნოთ გამოქვაბულს თუ სუნისრში იყოს. ქედზე თვალთ მივაგნოთ. ქვევით გამოჩნდა ბილიკი, ძველი ბილიკი და იმ ბილიკზე უნდა დავჯდეთ. ეს ბოლო პერიოდია, ხშირად ცვივა რაღაცეები. აი ჩემს უკან რასაც ხედავთ და ახლა სადაც ვართ ესე ვინდა რომ რამე წამოვიდეს მოგიდროს სირბილი გიჟებივით 3700 მეტრზე. მე ხა მივალთ ნაბერალებთან, უნიკალური ადგილია, რადგან ამ სიმაღლეზე მონასტერი, მართლმადიდებლური მონასტერი და ეს ბერების კელიები მე მგონი ანალოგი არა აქვს რა. მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში.
ძალიან საინტერესოა აქ რომ ზამთარში ცხოვრობდნენ, როგორ ცხოვრობდნენ. ჩვენ რო ხა მეტეოზე ვართ, ფეჩთან და თბილად ვართ, მაინც რთული პირობებია და აქ ზამთარს ატარებდნენ. ისე ზამთარში რა. ისე 4 თუ 5 წლის წინ იყო ერთი ბერი აქ ზამთარში. ყველაფერი იშლება. ფეხ სადაც არ უნდა დადგა. მივუახლოვდით ახლა ჩვენ კელიებს, რომელიც აქ ძალიან დიდი ხანი არსებობს. და როგორც გითხარით, უკვე არის სოფლიოში ყველაზე მაღალი მონასტერი რა. მართლმადიდებლურ სამყაროში, ქრისტიანულ სამყაროში ზოგადად. რომელიც არის უძველესი. ესაა დაახლოებით 3700 მეტრი ზღვის დონიდან. წარმოიდგინეთ 3700 მეტრზე როგორ ცხოვრობდნენ აქ ბერები ზამთარ ზაფხულ. ეს ადგილი არის ილია ჭავჭავაძის განდეგილშიც. სწორედ აქედან არის ასასვლელი ბეთლემის გამოქვაბულში, სადაც განდეგილი ცხოვრობდა და აქ რეალური ბერები ცხოვრობდნენ რა, მოღვაწეობდნენ. ნარჩენებიც აქვს, საცხოვრისის კედლებია ბევრი და ეხა თოვლია უბრალოდ გაგვითოვდა გზაში და ვერ განახებთ. აქ რამოდენიმე ქვის ჯვარიც არის, კელიები, ტაძარიც არსებობდა აქ თავის დროზე და ეს მთელი სისტემა მიუყვებოდა გერგეტის სამებამდე რა. იქ ქვევითაც არის კიდე რამოდენიმე ნაბერალი, რომელიც აქედან საკმაოდ შორს არის, მაგრამ ეს ადგილი არის ყველაზე მაღალი ნამონასტრალი მთელ მსოფლიოში მართლმადიდებლურ სამყაროში. მე ესე ვიცი. და ესეც გამოდის, ხო? თუ ინმე იცის რამე რომ სხვაგან არის. გითხარით და აქ ვარ ძმაო და დავილაპარაკოთ რა. მაგრამ გიოს წვერი მოეყინა. ხო და ნინუცა დავტოვეთ ბეთლემის ქოხში. ჩვენ ახალგაზრდა მთავრობებთან ერთად და იმედია კარგად არის. ამჯერე ვადაგასული კონსერვი სოკოს. სამი წელი ხანდა ვადაგასული. სოკოს არ უნდა გაურისკონით. ხო და აქ ისე დავდეთ ისე ხამასოკოები იყო დავდეთ. ყველი ჩააგდენჩი. ხო და შემოვიდა ესე ნოქია. გოგო და ბიჭი რა უცხოელია. კულინარიული ურეკა მეთქი ანარაჩები რა და დამეჭვეთ და არა მაგარ. მე გადაჭირე. მიყავს ეს ბავშვებისა რა უნდა გააკეთოთ. მე ხამივიდივართ სავარჯიშოდ, იმულზე დავალ და ვასწავლით. იმულზე ეუნა იმუშაო. იაპებზე როგორ დადგნენ, დაცვა როგორ გააკეთოთ და ისე წვრიმანებს ელემენტარულ რაღაცებს რაც უნდა იცოდე. მოიჭრე. სად იყავით ჩვენ და ნიკა? კირგიზეთში, ჩინეთის საზღვარზე, ხან ცისფერი ტიანშანზე. ხან ტენგრია, ესეთი უმამაზესი მთა. მან ვიყავით და ბევრი თავგადასავალი გადავხდა. ეს 13 კაცი როგორ ნახეთ მოყავე? აი ზემოდან ვეშობოდით და უცბად სადაც წინადადე სადაც გავიარეთ. ნახეთ დაგუპული ხალხი ეს საწყალი ბიჭები. ვამა ჩაიტანა 13 კაცი და 3 ადამიანი ჩვენ ვნახეთ რა. ერთი ამოუთხარეთ რაც ავიღეთ რაღაცები, ის პასპორტი რაღაც წამოყვანით, ვერ წამოვიყვანით, მე მეორე ვნახეთ, მე მესამეს მესხვებიც გვეხმარებოდნენ აი მის ამოთხრაში და წამოვიდა კიდე პატარა ზღვავი და გავავდივართ ესე ამწარებულები და თავგადასავლები ქონდა. მე მანქანით ამოყირავდით მანამდე. ყომა მოგოყირავა 4000-იან უკეთესზე და გადავშით რომ ხრამში არ გადავარდით და იქით ახეთ მხარე და გადავწეკით ესე გადავამოყირავა. YouTube-ზე არის ფილმი. შეუძლია ყველას ნახოს. სისპერიტების სამფლობელოში ესე ქვია. აბა ბედნიერად. ახლა ის თუ არ მოგისწარით, სასიამოვნო იყო თქვენ. ჩანჩის. აბა დროებით. რა დაისვენებს ყველა მე და ჩემი კამერა აქედან ვწავავთ.
რთული გზა იყო ნამდვილად. ძალიან საინტერესო იყო ამდენი ადამიანის გაცნობა ჩემთვის, მაგარი ადამიანები არიან. ჭიხვი არბის ქედზე. აურა მაგარი. მეტეოზე მოვიდა თო. გვიყურებს. უახლოვდებით პეტრელის გამხობულს. ამინდი არ გვიწყობს ხელს, თუმცა ახლოს ვართ რა. უკვე ადგილზე გადავწყვეტავთ რა ვქნათ. გიო, როგორ ახარ? კარგა. აქედან შემო. შენიერი ამინდია. მაგარი. მეტი როა შეიძლება. კაი სასიარულო ამინდია. არც ხელა მაგრა და არც არ არის. ხო. რასაც უყურებთ, ძალიან დიდი არის ჩამონგრეული და ზევით კიდევ არის რომ კარგი შანსი რომ ჩამოინგრევა, ხო და ალბათ არ გვინდა ასვლა. შევხედოთ აქედან. ხო, აქედან შევხედოთ და დავეშვათ. აი, იქ არის პეტრემის გამოქვაბული. აი ესე უნდა გადავიდეთ ოდნავ მარცხნივ შევიდეთ და მან და იქეთა. ჩვენ ვიქნებით პირველები, ვინც განახებთ პეტრემის გამოქვაბულის ამ მდგომარეობას. შესვლა გვინდოდა, მაგრამ რავი, გიო გამოცდილია, მეც არ ამიშავს რა. ამ სიტუაციაში გარისკვა არ ღირს უბრალოდ და ამიტომ აქვიდან დავათვალიერებთ დრონით, შევხედავთ. გუშინ კარგამინჩიც გადავიღებთ, იმასაც განახებთ და ნელ-ნელა ვეცდებით, რომ უკვე დავიშვათ ქვემოთ. თვითონ ჭავჭავაძე აქ არ მოსულა, თუმცა საბერწეზე არის ილიას წყარო, ესე ქვია წყაროს, რომელიც საბერწეზეა და თითქოს ილია იყო საბერწემდე ამოსული. მე ალბათ აკლიმატიზაციამ შეუშალა ხელი და ვერ გახაჩა. ხო და მე და გიო ხა აქ ვიქნებით ცოტა ხანი დავაბირჟავებთ ესეთ სასიამოვნო ადგილას, აი ჩვენ წინ ესეთი კედლებია, რომელიც სხვათა შორის არც თუ ისე უხიფათოა და შევხედავთ ახლოდან რა არის, როგორ არის და დავეშვებით უკან. იმის თქვა მინდოდა კიდე რომ აქ მთელი ზაფხული უყურებდით რა, ჩვენ ზაფხულში მინდოდა აქ წამოსვლა და იშლებოდა სულ. და ეხლა ძალიან დიდი არის შემოსული. ხო, რისიც გვეშინოდა, ანუ ჩამონგრევის, ეხა არის ზუსტად ის ჩამონგრეული და მაგის მაღლა კიდე არის დიდი რა და მე მგონი დიდი შანსია რომ საერთოდ ეს მარშრუტი დაიკეტოს. რა? ხო, ალბათ, ხო, უსაფრთხოების ჯობია, თუ დიდი კარვეზი აქვს თავზე. ნუ ისედაც არავინ არ ამოდიოდა აქ ძალიან იშვიათად. მონასტრიდან მოდიოდნენ წელიწადში ერთხელ მამაოები და ატარებდნენ წირვას და მე ვიყავი 2000 წელს მეუფე ნიკოლოსთან ერთად შოუბის წირვაზე. შენ რამდენი წლის ხარ? 2000 წელს ვიყავი 8 წელს. ნახევარია და ეხლა გავდივართ მეტეოდან. ისეთ ნისლის სხვათა შორის აღარა, რაც კაი ამბავია, გამოჩნდება სად მივდივართ. ცოტა გული დამწყდა რომ ვერ შევედით, მაგრამ ხო, მაგრამ სამაგიერო ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც ვნახეთ რა. და დავაფიქსირეთ. ხო, და გადავიღეთ და რა ვნახოთ, აბა რა იქნება. ჩემი ჯოხები? შენი ჯოხები, მე რა ვიცი, შენი ჯოხები. ჩემი ჯოხები დაიჭირე, მომიტა. აი წრიაპის ჩაცმა რო დაგეზარება კაც. ეპოქალური მთასვლელი რო ხარ. ყველაფერი რო დაპყრობილი გაქვს. დედამიწის ზურგზე. აი, ბავშვებო, სიზარმაცე ისწავლეთ, აი ეს არის სიზარმაცე. არ დაგეზაროთ. ჩაიცვით წრიაპები ყინულზე. აი, არ უჯერებ გიორგის. უძალიანდები და ავიჩალიჩებ. აქეთ ყინულია, აი, მანდი ქვევიდან ჩადე. მე და გიო კაი დროს ვატარებთ. წრიაპები გვაცია. წრიაპები გვაცია. აი, ცით გემრიელია წრიაპების ციარული. ეხლა ნელ-ნელა უკვე 20 წუთში დაგვიღამდება. მოვედით უკვე ჰალტი-ჰატს გამოვწდით და უღელტეხილზე ვართ, ხო გიო უკვე? ხო, გადავართ ახლა.
წმინდა გიორგის ნიში არის და იქ უნდა გადავიდეთ და მე დავეშვებით დაფა. ესე იგი ამასობაში ნინიც ორჯონი კიდე ჩამოყალიბდა თამსულებად. რასაც ჩვენ ვაკეთებთ ზამთარში, ზუსტად ისეთ არის რა. არც მიხმარება უნდა, არც არაფერი გადაწყვეტილებებსაც თვითონ უდევს და რასთავარია ჯანზეა. ჩამოვედით. ო მე გადავიდეთ. იყოს კაცო. ეს გიორგია გაყინული წვერის და კლავაც დასაოჯახებელი. თან საჩქაროდ. გამოვედით 4-ის ნახევარზე. ნახევარზე თუ გამოვიდით, ეხა არის 8 საათია. ხო. რამდენი გამო? 4 საათ ნახევარ. საათ ნახევარი. ძალიან მაგრაია. დრო, იმიტომ რომ თან გზაზე თოვლი იყო. თოვლი ყვალეს და შენგან გაგვიკვირდა ცოტა ძალიან მინუს. კაი დროა. მართლა. აი წავედით. თასვლელი აქ. აბა რა, ნინო. წავედით. ზამთარში. ეხა ხინკალი და უდი მაგას არ განახებ.